ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას, წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ჩემსგან მარცხნივ Sophie Villy, მუსიკოსი, კახა თოლორდავა, მუსიკის კრიტიკოსი, გიორგი ასანიშვილი, პროდიუსერი, მუსიკალური პროდიუსერი და ზაზა ხუციშვილი, მუსიკოსი და პარლამენტარი. პირველ კითხვას კახა შენთან ეს კითხვაც და ერთგვარი დამატებაც ფილმზე, რომელიც ჩვენ ნახეთ. ფილმი, როგორც ნახეთ, მთავრდება ზიგის კონცერტით, სადაც მან გამოაცხადა, რომ ის ამთავრებს თავის აი ამ ალტერ ეგოს, აი ამ პერიოდს. ფილმი ეხება დევიდ ბოუის დასაწყის პრინციპში, სანამ ის მოგვიანებით გახდა ნამდვილი ვარსკვლავი და შემდეგ უკვე მეგა ვარსკვლავი. ჩვენ ალბათ გვიყურებს ნაწილი მაყურებლების, რომლებსაც შეიძლება კარგად არ ესმის, რატომ უნდა მიუძღვნათ გადაცემა დევიდ ბოუის, ვინც არ იცნობს კარგად, ყველა ხო არ არის ვალდებული კარგად იცნობდეს და იქნებ დამეხმარო და აუხსნათ მაყურებელს რა არის ბოუის ფენომენი და რითია ის საინტერესო იმდენად, რომ აი დღეს აი ესეთი აქტუალურია მისი გარდაცვალებიდან 4 წლის შემდეგაც. პირველი რასაც ვიტყვი არის ის, რომ დღეს ამ ფორმატში ჩვენ უბრალოდ ვერ მოვასწრებთ მის ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ელემენტზე. ანუ მის აკუსტიკურ მხარეზე საუბარს. სრულიად წარმოუდგენელია, რომ ეს ჩვენ მოვასწრებთ დღეს. იმიტომ რომ პირველ რიგში ის რითიაც ის მიმზიდველი იყო, ეს იყო რომ ის გახდათ დიდებული singer-songwriter-ი და პირადად ჩემთვის ყველაზე დიდი ამსახურება და ყველაზე დიდი რაღაცა ღირებულება ბოუიში აქ არის. მაგრამ მეორეს მხრივ ხო ეს იყო გარკვეული თვალსაზრისით დაწყებული ალბათ 60-იანი წლებიდან ადამიანი პროთეუსით, ანუ ქართულად მე მგონი პროტევსი არის, ხო, თუ არ ვცდები რა. აი ეს რაღაცა სხვის არსება, რომელიც ხელით უნდა გეჭიროსო, რომელიც სულ სახეს იცვლით, ხან ერთ არსებად გადაიქცევა, ხარ მეორე. კამელეონი. და სიტყვა კამელეონიც ამიტომაც ძალიან ხშირად იხმარება მასთან მიმართებაში. ვინაიდან მან გააკეთა ის თანამედროვე პოპ კულტურაში და ეს ალბათ ძალიან ისეთი ზედაპირული ცდელობა იქნება, რაღაცა მისი მნიშვნელობის კიდევ ერთხელ აღიარების გააკეთა ის, რაც თითქმის არც არავის არ მოუხერხებია. ვინაიდან ბოუი მე ძალიან ხშირად მაგონებს რაღაცა მეორადი ტანსაცმლის მაღაზიაში შესულ ადამიანს, რომელიც რაღაცას ირჩევს და იქიდან გამოდის ჩაცმული ისე როგორც მხოლოდ და მხოლოდ მას შეეძლო. კიდევ მახსენდება იცი რა, კარგი ცუდი, ძალიან ცუდი, როცა სტუკო შედის იარაღის მაღაზიაში და რაღაცა სხვადასხვა იარაღებიდან რომ აწვდის. იმიტომ რომ სრულიად წარმოუდგენელია რომ ამ ტიპის გმირი გაჩენილი იყოს სადმე სხვაგან. საერთოდ პოპ კულტურა და განსაკუთრებით როკ კულტურა, როკ ენ როლის კულტურა ესეთი მეორადი მოხმარების ის არის. ვინაიდან მის წინ ყოველთვის დგას რაღაც ისეთი ხო, რასაც ის ეყრდნობა. ბოუი ამ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში გამონაკლისი არ არის, ხო? დავიწყებთ იმას, რომ ჯერ ერთი ის ბრომლიდან არის, ეს ერთი, ხო, ანუ რაღაცა მოშორებული იმიდან, ლონდონში არის ეს ყველაფერი. 60-იანი წლების ლონდონი საკმაოდ მოსაწყენი იყო, მანამ სანამ ეს სვინგი ლონდონად არ გადაიქცა. ამიტომაც ადამიანი, რომელიც შედის იმ სივრცეში, რომელიც რაღაცა პერიოდის შემდეგ ხდება, იქცევა კულტურულ რაღაცნაირად მექად, ხო? ის იძულებული ხდება, რომ შეისწოროს ყველაფერი ის, ხო, რაც მას ხვდება იქ. ბოუიმ ეს ალბათ ყველაზე უფრო კარგად გააკეთა, ჩემი აზრით. მან შეისწორა ყველაფერი ის, რაც იქ ხდებოდა და მოირგო მთელი ეს ინდუსტრიის მიერ შეთავაზებული ცალკე. მის მიერ ინტერპრეტირებული ცალკე. ეს იქნება მოდების სუბკულტურა, ხო, რომელიც მოდერნისტებისგან ესეთი შემოკლებული ვარიანტია. მთელი ეს სტილი. მაგრამ ყველაზე საინტერესო ალბათ ის არის, რომ ნებისმიერ ინკარნაციაში სადაც ის ფეხს არ აბიჯებდა, ის ყოველთვის ემსახურებოდა იმ არტისტულ მიზნებს, ხო, როგორი ვიჟნის და ხედვას თვითონ ჰქონდა. მე არ ვიცი მოახერხე თუ არა, მაგრამ წლების განმავლობაში ამ ადამიანმა იმდენჯერ იცვარა სახე, თუ გაადევნებთ თვალყურს, ხო? თავისი პირველი, ალბათ ყველაზე ცნობილი პერსონაჟიდან ზიგის თარდასტიდან, როგორ გადაიქცა ჯენტლმენად, ხო? სიცოცხლის ბოლოს, ხო? ამ შუალედში იმდენი რაღაცა ხდება, რომ მე მგონი ალბათ სხვებიც დაამატებენ, სრულიად რაღაც საკმარისი უნდა იყოს დასაწყისი. აი სწორედ სოფი ახალი თაობა არის მუსიკოსების, ქართველი მუსიკოსების და საინტერესო იქნებოდა თქვენი აზრი
მე მეტნაკლებად თვალყურს ვადევნებდი ყოველთვის მის შემოქმედებას. ორჯერ ვარ მის კონცერტზე ნამყოფი 96-ში და 2001-ში მე მგონი თუ არ ვცდები. აი ესე სერიოზულად აღქმული როგორც დღეს მე არ მახსოვს სიმართლე გითხრათ, როდეს მე ყოფილიყო. თქვენი აზრით, თქვენ თაობაშიც კი ხა მე ვერ ვიტყვი, რომ აი ამ თაობის მუსიკოსებზე, ნუ მაინც და მაინც აი ეს გიჟდებიან დღევანდელი თაობის და აი რა არის ის ხო აი რას ფიქრობ, ნუ კრეატიულობა რა თქმა უნდა, რაც ეხლა კახა მისაუბრა, ეს კრეატიულობის ერთ-ერთი ყველაზე უმაღლესი გამოვლინებაა და ერთ-ერთი ბოლო დინოზავრი ხომ არ იყო გასული საუკუნის აებს ვულკანური კრეატიულობის რაც არსებობდა პოპკულტურაში. ნუ ზოგადად როდესაც გვესმის სახელი დევიდ ბოუი, პირველი რაც ასოცირდება, ეს არის ყველაზე განსხვავებული, ანუ ადამიანის სხვა პლანეტიდან. მისი მოსმენა მე ესე ბავშვობიდან არ დამიწყია, მაგრამ ერთადერთი რაც მახსოვს, იყო Space Oddity სიმღერა, რომელიც რადიოში თუ MTV-ზე ნუ სულ ტრიალებდა, მე 90-იანებში მომიწია ბავშვობა და ნუ აი მაქედან დაიწყო ესეთი გაცნობა ჩემი დევიდ ბოუის, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ეს მთელი პერიოდი მისი, ანუ აი ეს ცვალებადობის რაც უკვე აღვნიშნეთ, ხო? მის აი ბოლო ალბომში ფაქტიურად, ანუ აი ბოლო შემაჯამებელ ალბომში Black Star-ში, რომელიც არის ჩემი საყვარელი ნამუშევარი მისი, ძალიან კარგად არის ნაჩვენები მისი მთლიანი ან პიროვნება და არ ვიცი, ალბათ საუკეთესო შედევრი. ჩემი ცოტა ეს თემატურად ჩემი ვინილები დისკები წამოვიღე, ეს არის Black Star-ი. ნამდვილი შედი მისი ბოლო ალბომია, მაყურებელს ვეთქვი რომ ეს დისკი ბოუიმ გამოუშვა 8 იანვარს 2016 წელს მის დაბადების დღეზე. 2 დღის შემდეგ ის გარდაიცვალა და კიდევ 2 დღის შემდეგ მე შევიძინე ეს ალბომი. 2 წლის შემდეგ თბილისში ჩამოვიტანე და მეორე დღეს ჩემმა კატამ ედგარ ალანმა ეს მოაჭამა. რაღაცა ნიშანი. ფანტასტიკურია. უბრალოდ მინდა გითხრათ რომ ეს თვითონ აი ზაზა თქვენ იცით ახლა ჩვენ თითქმის სოფის გარდა ყველა მეტნაკლებად ერთი თაობის ხალხი ვართ. ეს ვინილები რომელიც დღეს აი ეს რაღაც თითქოს მოდაში შემოვიდა, შემთხვევით არ წამომიღეთ, რომ ჩვენ კრეატიულობაზე თუ საუბრობთ, მე ნამდვილად მიმაჩნია ეს არა იმიტომ, რომ ეს რაღაცა მოდაშია, რაღაცა ვინტეიჯის, რაღაც იმას მივსდა, უბრალოდ აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულებაა კრეატივის და ხელოვნების კიდე ბევრად უფრო მეტი შემოდის ვინილით, ვიდრე უბრალოდ მუსიკა MP3-მა ცოტა ფასი დაუკარგა, რომ ეს ისეთი გააზრებულია ყველაფერი, აი ამას მოყვება ეს დამატება გრაფიკულად, არ ვიცი, ილუსტრაციის შედევრია ნამდვილი ეს დისკი, მუსიკალურზე რომ არაფერი ვთქვათ. რამდენად მნიშვნელოვანია აი დღევანდელ მუსიკაში აი ეს კრეატიულობა, ექსკლუზიურობა, ასე ვთქვათ, რომელიც ბოუისთვის ეს იყო, ну აი აბსოლუტურად ყველაფერი, ხო ყველაფერი რაღაცას იწყებდა ზუსტად იმ მომენტში, როდესაც უკვე მართლა თავის ყველაზე დიდ წარმატებას აღწევდა იგივე ზიგის ისტორია, ხო ყველაზე პიკში, როდესაც იყო, იქ გააჩერა, ყოველთვის ამას აკეთებდა. შემდეგ იყო soul-ის დრო, ხო, როდესაც მან ნიუ-იორკში ძალიან მოდაში იყო იმ პერიოდში 70-იანების დასაწყისში. ფანტასტიკურად გამოუვიდა, ურთულესი კომპოზიციები აქვს ნამღერი soul-ის, ასევე ნუ შემდეგ უკვე კომერციულ სტილში ყოველთვის რაღაცას აჩერებდა და იწყებდა აბსოლუტური ნოლიდან. და როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია და აი ცოტა აქ ჩვენთკენაც გადმოვიდეთ საქართველოში. აი რამდენად ვართ ჩვენ, მე არ ვარ მუსიკოსი, მაგრამ ეს ქართველი მუსიკოსები აი რამდენად არიან აი ამაზე აი ესეთი დამოკიდებულები აი ამ კრეატიულობის და უნიკალურობის იდეაზე. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ საინტერესო მუსიკოსზე, უდიდეს მუსიკოსზე, ძალიან საინტერესოა საუბარი, თქვენი აზრით მოსმენაც.
ბუნებრივია ვიზიარებ იმას, რომ ეს იყო პირველ რიგში უდიდესი არტისტი, რომელიც პრაქტიკულად ყველა მიმართულებით და ყველა სფეროში თანაბრად წარმატებული იყო. ბუნებამაც დააჯილდოვა ისე რომ თვალებიც კი სხვადასხვა ფერი ჰქონდა და მისი ბუნებას არ იცით რატომ ჰქონდა სხვადასხვა ფერი? ერთ იმაში ყვება თავისმა მეგობარმა კლასელმა ფეხბურთის თამაშის ჭუბი მოუვიდა და დაარტყა და იმის ხო ეს არ ვიცოდი მაგრამ თვალი ქონდა ძალიან სუსტი წერტილი. ტურნე შეწყვეტა 2000-იანების დასაწყისში მხოლოდ ერთი რამის გამო. ბოლოს რო შეწყვეტა ეს გულიშეტევის გამო იყო. მაგრამ ოსლოში მას თვალში მოარტყეს ჩუპა-ჩუპსი. ის გამოც მოუხდა მთლიანად სცენაზე იმ დღეს დაბრუნდა, მაგრამ როგორც ჩანს თვალები მისი მართლაც რო რაღაცა ეს სუსტი წერტილი იყო. ხო მაგრამ აი განსხვავებულობაში ამ რაღაცნაირად ხელი შეუწყო. იცით რა, აი ძალიან ბევრი კუთხიდან რო შევხედოთ. პირველ რიგში ხანდახან მუსიკოსებს უყვართ რომ ესე თქვა რომ მე არა ვარ მომღერალი. ესე იგი, როდესაც ფრონტმენი არის და სიმღერებს ასრულებს, ის ავტომატურად არის მომღერალი და წეღან კახამ სწორი თქვა singer songwriter, ესე წერენ ყველა არტისტზე, ხო? პირველ რიგში მისი ვოკალი, რო ავიღოთ, ნუ რა გითხრათ, ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომღერალი, გამომდინარე იქიდან, რომ აი სიმღერაში განსაკუთრებით ვაფასებ ინტელექტს. რა თქმა უნდა, ვოკალური მონაცემები ძალიან მნიშვნელოვანია, განსხვავებული ხმისტემრი და ასე შემდეგ, მაგრამ აი დასავლეთის არტისტებს თუ გადავხედავთ ჩვენ სხვადასხვა იგივე პლანტი იქნება გილანი იმ დროიდან, შემდეგ უკვე სტივენ ტაილერი, აი სკოლა არის აბსოლუტურად განსხვავებული. ანუ და ჩვენთან აი ხა არ მინდა არავის კონკრეტულად შევეხო, მაგრამ ისეთი შტაბეჭდილება მრჩებოდა წლების მანძილზე, რომ ხმის ტემბრის გარდა პრაქტიკულად მომღერლები თითქოს ერთი სკოლის გამოშვებულები იყვნენ და აი თაობებს ეს არ ეტყობოდა ინდივიდუალიზმი სიმღერაში, კონკრეტულად სიმღერაში. და ეს ინდივიდუალიზმი აი ესეთ დიდ ჯგუფებს როგორც გიტარისტს ეტყობა. აუცილებლად, აი რო ჩამოთვალოთ, ყველა დიდი ჯგუფის გიტარისტი ყველას თავისი სტილი აქვს, ცალკე აღებული ჯგუფის სტილთან ერთად. დასარტყამზე შემსრულებელი, ხა ჯონ ბონემის დაკრუს აკვირზევერთ ყველა მაშინ იცნობს, ხო? დაწყებული ხმიდან მანერით დამთავრებული. ხო და აი ეს ინდივიდუალიზმი ერთიანობაში შემდეგ უკვე ქმნიდა ყოველთვის ჯგუფის ინდივიდუალურ სახეს და იქ ყოველთვის აი ამას განსხვავებულობა ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, როგორ ჟღერს ჯგუფი, ჯგუფის ჟღერადობა, რომელიც შემდეგ ადამიანებს უჯდებათ შემდეგ უკვე ვისი რომელი ფენის მომღერალია, რომელი ფენის, იმიტომ რომ იქ ყავთ ახლა მდიდრებს, ღარიბებს ასე შემდეგ და ბოუიმ მოახერხა ის რომ აი ყველაზე აქტუალური როცა იყო ის თემები, რაზეც ისაუბრეთ, ხო? მაშინ უკვე მის ტექსტებში გაჩნდა ეს ყველაფერი და სხვები ცოტა მოგვიანებით, ანუ ამაშიც პიონერი იყო. კიდევ ერთი რაც მინდა ხაზი გაუსვა რომ სიცოცხლის ბოლომდე ის დარჩა აქტუალური არტისტი. ანუ არავითარ შემთხვევაში მასზე არ ჩდებოდა ის განცდა, რომ აი მისი შემოქმედება არის წარსულში და ეხლა ჩვენ როგორც ლეგენდას ისე ვიღებთ. მუდამ თანამედროვე იყო და მუდამ არტისტული და იმ მომენტში აქტუალური. რასაც ის აკეთებს. მე კიდე რას ვაქცევ ხოლმე ყურადღებას, რომ აი რო აიღოთ იქ Space Oddity, რო ავიღოთ A Man Who Sold the World. აბსოლუტურად თანამედროვე დღეს რო უსმენ. რომელიც ჩაწერილი არის რამდენი 50 წლის. აი პრაქტიკულად ეხლა ნუ ჟღერადობა მაინც ეხლა დღეს ცოტა შეიცვალა, მაგრამ ნუ დრამის, ბასის და რამდენიმე ის რო გამოცვალოთ და თვითონ არანჟირება, რასაც ქვია, სავსებით თანამედროვე სიმღერები არის, რომელიც აი ისე ისმინება განსხვავებით ბევრი არტისტისგან, რომელიც აი ჟღერს აშკარად ძველია, ხო? აი ბოუიში ეს არის გზნობა და ამითია ეს გენიალური არტისტი ნამდვილად რა. აი ზუსტად ის რომ გავაგრძელოთ ეს თემა ან უნიკალურობაზე და ინდივიდუალობაზე ვსაუბრობდით. გიორგი, შენ ხარ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ნევთული კარგი გადაცემის მუსიკალურის აკუსტიკის მთავარი პროდიუსერი და გიწევს, ნუ გიწევს თქვენი ერთ-ერთი მთავარი თემა თქვენი გადაცემის არის ახალგაზრდა მუსიკოსების მოწვევა და ნუ ალბათ ძალიან ცოტა თუ იცნობს ბევრი ისეთ მუსიკოს იმდენს, რამდენსაც შენ და აი რამდენად არის შენ როგორც პროდიუსერი, თვითონ პროდიუსერი ზოგადად ძალიან კრეატიული საქმიანობაა, არ ვიცი რამდენად არის ეს საქართველოში, მაგრამ პროდიუსერი ქმნის ძალიან ხშირად მუსიკოსს, ისე იგივე ბოუის შექმნელია ფაქტიურად, ნუ გადაკეთებული ტრანსფორმერით, ლურიდი, სამხელო უზარმაზარი მუსიკოსი, იგი პოპი, იგივე რომელიც თვლიდა რომ ბოუიმდე მას უბრალოდ აბსოლუტურად არავინ არ უსმენდა.
აი რამდენად არის ეს კრეატიულობა, რამდენად ვატყობთ ტექსტი ახსენა ზაზამ, ხო? მაინც რატომ ხდება რომ ქართულ როკში და პოპ მუსიკაში, როკი უფრო ხდება, როკის პოპ კულტურის ნაწილია, მაინც ძირითადად სიყვარულზე და სამშობლოზე მღერი ვართ და აი რაღაცა მაინც ვერ გავცდით, აი თითქოს სათქმელი არაფერი არ აქვს. არ ხდება, ან ქავერებია, რომ აკუსტიკაში ძალიან ბევრი ქავერებია. ძველი ქართული სიმღერები. ხო, ურთულესი კითხვა და არა აქვს სათქმელი არაფერი ქართული. აი ეს ალბათ მუსიკოსების უნდა გიკითხო. სათქმელის მეტი განსაკუთრებით ჩვენ ერთ ქვეყანაში როგორ არ არის, მაგრამ დავიწყოთ იქიდან, რომ სულ ამას ვეჩხუბები, რომ ყველა მღერის ინგლისურად, 80%. მაგის სოფი. ზაზა. სოფი სხვათა შორის. სოფი ქართული რაც გააკეთა ყველა ძალიან სასიამოვნო მოსასმენია. ვიცი, ყველას მაგას ვეუბნები, არ შეიძლება. ძალიან კარგად იმღერა ლურიდის სწორედ ესეთი აი ალბომიდან ტრანსფორმერები რომელიც ხო მაგრამ აი რაღაცის თქმას რო ამბობს მუსიკოსმა პირველ რიგში თავის ენაზე უნდა თქვას თავის ხალხისთვისაც აი ირაკლი ჩარგვია ამაზე ჭკვიანური მე მგონი ბევრი არაფერი არ უთქვია ხო არა არიან მუსიკოსები მართლა რომელიც ღერიან სადაც თუ შენს ხალხზე არ აქვს სათქმელი მაშინ რას ელაპარაკები ვიღაც ციტირებას ვერ გავაკეთებ ხო ხო და ნუ უკვე უცხო ენაზე რომ ღერი ხარ რაღაც დონეზე გაუცხოება უკვე არის უკვე თან ჩანასახშივე ну მესმის რატომაც ღერიან ინგლისურად რომ იმედი აქვს რომ გავლენ უცხოეთში და იქ უფრო მისაღებები გახდებიან უცხოელი მსმენელისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ყველას აქვს ამის უფლება. ვერ დაუშლი ვერავის მაგრამ თუ რასაც შენ ამოფეს სოციალური ამბების წინ წამოწევა გინდა და თუ აქტუალურობა გინდა და თუ გინდა რომ ყველა ბავშვები განსაკუთრებით თინეიჯერები გისმენდნენ აი მაგალითად სიტყვაზე კაია კატა რომელმაც ახლა ყველა რეკორდი მოხსნა ნახვების გინდა სანამ ქართულად არ იმღერეს ადრე ერთ-ერთი მისი წევრი სხვა ჯგუფში იყო და ინგლისურად ღეროდა ერთი არა ორივე ქართულად როგორც კი დაიწყეს სიმღერა რადიკალურად შეიცვალა მათი პოპულარობის ხარისხი მე უბრალოდ რა არ მესმის ხოლმე ეგ ჩვენთან ძალიან მოდაშია სიტყვა ალტერნატივა ყველაფერს ალტერნატივა ქვია რაც რაღაც უყვართ ამის თქმა მაგრამ თუ შენ დასავლეთზე გაქვს გათვლილი სიმღერა ალტერნატივა არ არის არის წმინდა წყლის კომერციული მოსაზრება ხო რა თქმა უნდა აქაც ძალიან უჭირთ მუსიკოსს შეიძლება ხო მაგრამ ერთია კიდევ ამ ინგლისურად რაზე წერ ხო რა თქმა უნდა მაგრამ იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები რომ ანუ რაღაც თემები თუნდაც სოციალური შეგიძლია უფრო ანუ იმიტომ გააკეთო ეს ინგლისურად რომ უფრო ფართო აუდიტორიას მიაწვდინო ყურამდე რა მე ველაპარაკე ქართულ მუსიკოსთან რო ვეკითხები ბოლო რატომ ღერი ხარ ინგლისურად ბოლოს თავიდან ესე იწყებენ რომ უცხოეთში მაგრამ ბოლოს ყველა ეძახის რომ ინგლისურად ტექსტი დაწერა უფრო ადვილია ვიდრე ქართულად კარგი ყველა ასე ამთავრებს მოდერნ ტექსტ თავის სორსაბი ყო ძალიან ეს თემა მიუბრუნდეთ ისევ სტილს რომელიც ბოუისთვის იყო ნუ ერთ-ერთი შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი პიონერია ამის რასაც ქვია გლამ როკი გლამურული როკი არა, აი აქ არის კიდევ სხვა დისკები, ჩემი კოლექცია და თირექსის მარბოლანი და ნუ ლურიდი თვითონ ითვლება ასევე. აი რა არის ეს გლამ როკი, კახა ორი სიტყვით თუ შეგიძლია. ეს არის ბრიტანელი ალბათ ყველაზე საზიზღარი ჟურნალისტების მოგონილი ტერმინები, რომელიც საერთოდ არაფერს არ აღნიშნავს რა. დროის განმავლობაში მე მართლაც რაღაცა ტონობით წიგნების კითხვა მიწევდა ზოგადად ამ საკითხზე, ხო? და ეხლა ერთ-ერთი თქვენთაგანი ამბობდა რომ აქტუალური დარჩა ზაზა შენი ყავი მე მგონი ხო აი არტისტის აქტუალობა გამოიხატებოდა იმაში რომ ვერ წარმოვიდგენთ რამდენი თავდასხმა მოხდა ბოუიზე ჟურნალისტების მხრიდან ხო რაც აბსოლუტურად ბუნებრივია მუსიკალურ სამყაროში მუსიკალურ ინდუსტრიაში ხო მაგრამ როგორც ჩანს მისი ეს არტისტული ეგო ყველაფერთან ერთად იმდენად ძლიერი იყო, იმდენად მყარი იყო, ხო, რომ ამ ადამიანმა მიუხედავად ყველაფრისა, იმიტომ რომ ბრიტანულმა ჟურნალისტებმა დაანგრიეს ნახევარი 70-იანი წლების იგივე დინოზავრები, ესენი საზიზღრობები უკეთეს. ესენი იყვნენ ეს რა თქმა უნდა მათ შორის ძალიან ნორმალური ჟურნალისტებიც არიან, მაგრამ მათი ხედვა რატომღაც დღესაც მიმართულია წარსულისკენ, ძირითადად. თუ გადახედავთ ეს ფილმიც ხა ხო რა ჩვენ ნახეთ ხო ყოველთვის მაინც და მაინც აი იმ ლეგენდის პრომოცირებას ეწევა რომელიც ბოუი იყო და ძალიან იშვიათად აცდებით მიუხედავად იმისა რომ არის ფილმები ბოუის უკანასკნელ 5 წელიწადზე იმაზე თითქოს რაღაცა ესეთი გატარებულია ეს ყველაფერი
გლემ როკი არაფრის აღნიშნული არ არის გარდა იმისა, რომ შესაძლებელია ინდუსტრიაში უფრო მეტი რაღაცა ბრწყინვალების შევიდა, გახდა პროდუქტია თავისთავად სვინგინგ ლონდონის ცხოვრების წესის, თქვათ მაგალითად მოდის, ეს არის ამალგამა უამრავი ელემენტების. მე არა გასაგებია, უბრალოდ ტერმინია, რომელიც მე მიწებებულია, ეს არ არის თავად აი მუსიკოსების შექმნილი პრინციპში ბოუი თავად ესეთი აშკარად ანდროგენული გარეგნობის სტილისტიკა ქონდა. ტრადიციებიც არსებობდა. ხო, ეს არის ზუსტად რომ ეს არის პრინციპში ეს ანდროგენული, მაგრამ პლატონისეული გაგებით რა თქმა უნდა, მესმის რომ არის ეს ქალის და კაცის საწყისი ადამიანში, ეს არანაირად არ ნიშნავს არანაირ ალუზიას ტრანსგენდერთან ან ტრანსექსუალობასთან საერთოდ მიზნებს ეხსახურება ყოველთვის რაღაცა ცოტა ფემინიზებული რომ მაგრამ ეს არის სტილი არის უმნიშვნელოვანესი რამე როკშიც როკ-ენ-როლშიც როკ-ენ-როლში განსაკუთრებით პოპ მუსიკაში ჩვენ ახლა საუბრობდით ტექსტებზე მე აქეთ მინდოდა უფრო წამეყვანა და მე ვთვლი რომ იგივე პრობლემაა ქართულ პოპ კულტურაში სტილისტიკურად მე ვერ ვხედავ მაგრამ აი ეს გლამ როკს რასაც ეძახიან პირობითად ხო არ გამიბრევს და არა შეიძლება საქართველოში თითქმის ყველანაირი რაღაც მიმართულება გაჩნდა ეს არ გაჩვენა ეს რო თქვათ რომ აი ესეთი ალტერ ეგო ეს გამოკვეთილი ესეთი რომ არ დაგავიწყდება რო შეხედავ არ ვიცი ერთ გლამფანუღი არსებობს გია სურამელაშვილი რომელიც აი ჩამოყალიბებული დრაქვინია მაგრამ გააკეთა ტიპმა ახლა მოგწონს არ მოგწონს არ ვიცი ნუ ხო რა თვითონ აი კრეატივი რასაც ნიშნავს ჩაცმის სტილში აი ამ ფილმშია მე მგონი ასევე როცა ცოლები უკერავენ კონცერტის წინ ხო აი რატო არა რომ წახვიდა იგივე ლილოს ბაზრობაზე და შენიც შექმნა შენი შენი ჩასწ აუცილებლად ხედვა უნდა ქონდეს ხო და აი ამას ყოველთვის ქონდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამას ვამბობ ეს დაუბრუნდები ამ რაღაცა ჩემ წინა იმას ხო თუ როგორ მოიხმარდა როგორ ფუთავდა იმ აკუსტიკურ ელემენტს რაც მართლა ყველაზე ძლიერი მხარე იყო მაგრამ ნუ დავიწყებთ ინდუსტრიას რა იმ სახით რა სახითაც დღეს ინდუსტრია არსებობს სწორედ 60-იანებში და თქვა მაგ პერიოდში დაიწყო ჩამოყალიბება მაგრამ ტრადიცია ძალიან დიდი იყო ხო მე-19 საუკუნის ბოლოს ხო დაწყებული თიმფენელიდან მე უკვე ბრილ ბილდინგი ანუ უცნაურია მაგრამ როდესაც მაიკ ჯექსონმა მუნ-ვოკი გააკეთა ხო ყველას ეგონა ყველას არა ჩვენ შეიძლება გვეგონა რომ ეს არის სრულიად უნიკალური მხოლოდ და მხოლოდ მის მიერ შექმნილი რაღაცა მოძრაობა რომელიც ესე არ არის აბსოლუტურად არ არის ან რაოდენობის მისი წინამორბედები იყვნენ ხო ბოუი დაახლოებით მსგავსი ტიპის არტისტი არის მაგრამ ყველაფერთან ერთად ერთ რაღაცას ნუ დავივიწყებთ რომ ეს იყო უცნაურად ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ესეთი ინტერესიანი კაცი. რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც ცდილობდა იმ ინტერესის გულში მოხვედრას, რაც მისთვის უცნობი იყო. ამისი არეშინო და აი ამ ხრივ არის ის უშიშარი და საოცრად ნაკითხი ადამიანი გახდა წლების განმავლობაში. შენ რო საუბრობ მის ტექსტებზე, ხო? ეს ალბათ უკვე ყველა მიცის, როგორ წერდა საერთოდ. ესეც რაღაცა გარკვეული ტექნიკა იყო, რომელიც ვილიამ ბეროუზისგან ჰქონდა აღებული, რასაც ეძახიან cut-up ტექნიკ, ხო? იღებდა ჟურნალს, ხო? ჭრიდა ცალკეულ სიტყვებს, ჭრიდა ქუჩი, მერე იღებდა და გამართლა. მაგრამ ეს იმას ხარ ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ესე რაღაცა ქაოტურად იყო, ხო? მისი ტვინი ცოტა სხვანაირად მუშაობდა, როგორც მისი, როგორც არტისტის ტვინი. ისე რომ აი რა საკითხს გინდა ბოუისთან დაკავშირებით რომ შეეხო რომ რაღაცა უცნაური და გაკვირვებული არ დარჩა. აი ერთი აქ კონდეს ნიჭი და იყენებდა ხო, მაგრამ აი ძალიან სწორად აღნიშნა ისეთი ხედვა ქონდა ყველასგან განსხვავებული და სწორედ ეს ხედვა აძლევდა მე ამ მიმართულებას ნებისმიერ სფეროში სადაც არ უნდა მოხვედრილიყო იქ უდიდეს წარმატებას აღწევდა, მაგრამ თავიდან დასაწყისში როგორც ვახსენეთ ჟურნალისტებმა არ ვიცი, საშინელ იმაში გაატარეს წნეხში და ესეთი კრიტიკა იყო და ძალიან ბევრი უარყოფით იყო. ზოგადად მედია თვითონ ქმნის რაღაცა თავის გმირებს, აგმირზე გამახსენდა მისი ცნობილი ხიდი ჰერო, რომელიც ნუ ცოტა ეს და ქვინის ჩემპიონი გახდა ხო რაღაც ის ჰიმნი რომ აბსოლუტურად ყველა დიდ ღონისძიებაზე სინამდვილეში აღმოჩნდა რომ ეს მისი პერიოდია როცა კოკაინის თავი დაანება ბერლინში ალკოჰოლიზმისგან გამოდიოდა და ეს სიმღერა პრინციპში დაკავშირებულია ალკოჰოლიზმთან. ზაზა მე ვიცი რომ თქვენ
ესეთი ცნობილი მუსიკოსი ხარ საქართველოში, ძალიან ბევრს უყვარხარ და მე მგონია რომ თვითონ ეს დამოკიდებულება, ეს ყველაფერი რატომაც გამიჩნდა მე პირადად სურვილი რომ ბოუიზე გადაცემა გამეკეთებინა, ეს ფილმი მეჩვენებინა მის დასაწყის პერიოდზე ზუსტად. რაც სხვათა შორის საკმაოდ უნიკალური ეს ფილმი გასულ წელს არის გაკეთებული BBC-ის მიერ. სწორედ იმიტომ რომ მაყურებელს იმ ადამიანებს ენახათ რომ ეს თავარი არის ეს კრეატიულობა, ინდივიდუალობა და რაღაც უნდა გაბედო, აი როგორც კახამ თქვა, უნდა გადახვიდე იქ, სადაც აკრძალულია და უნდა შეგეშინდეს. თორე სულ თუ იმ ჩარჩოში დარჩი, რაც ნებადართულია, იქ ანუ კომფორტული ზონიდან სხვათა შორის, აი როდესაც ალბათ ყველამ კარგად ვიცით რომ Rolling Stone ჟურნალმა Rolling Stone-მა 1000-ეული როცა შეაჯამა 2000 წელს ძალიან დიდი გამოკითხვები გააკეთეს და ყველა გამოკითხვის მიხედვით Sgt. Pepper-ი Beatles-ების ითვლება ნომერ პირველად ალბომად და შემდეგ როდესაც ინტერვიუები ვნახე ამ ალბომმა მუსიკოსები ამბობენ გვითხრაო რომ არ არსებობს არანაირი ჩარჩოები ანუ ყველანაირი აზროვნების ის გაგვიხსნაო რომ პრაქტიკულად უნდა გამოხვიდე აი იმ და რაც იყო რა და სხვათა შორის აი თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ რომ პროდიუსერის და მენეჯერის როლი ზუსტად Beatles-ებში გამოჩნდა ძალიან კარგად ბრაიან ეპსტაინი და ჯორჯ მარტინი ი პრაქტიკულად ჯგუფის წევრზე და ჟღერადობაზე ჯგუფის როგორც მეხუთე წევრი ასე იყო ჟღერადობაზე პასუხისმგებელი რა თქმა უნდა არის პროდიუსერი რომელიც ჯგუფთან ერთად მუშაობს იმაზე თუ როგორ უნდა იყოს საბოლოო პროდუქტი ხო და აი რაც კიდევ ვისაუბრეთ ესე იგი რატო ეხლა ამხელა ინტერესი ეხლა მე პირდაპირ გეტყვით რომ როდესაც აი ეს ტალღა შემოვიდა ინფორმაციული ნუ დაიწყო რა თქმა უნდა Beatles-ებით შემდეგ Deep Purple, Led Zeppelin, Deep Purple, Pink Floyd და ასე შემდეგ მაშინ ეხლა ბოუი საერთოდ გაგონილიც არ მქონდა და უკვე გადაცემის წინ გითხარით რომ Led Zeppelin-ის და დევიდ ბოუის მოსმენა დაიწყე ასე ვთქვათ უფრო გვიანი ალბომებიდან პირველი ალბომი რომელიც დადა დადიანთან ის ჰქონდა რა ქვია მუსიკალური ცენტრი სადაც ახალ ინფორმაციას ვიღებდით იყო ეს Let's Dance სადაც ეს China Girl თვითონ Let's Dance შესანიშნავი კომპოზიცია პირველი Modern Love და ნუ აი რაღაცა საოცრება იყო და მაშინ აღმოაჩინეთ ეს დევიდ ბოუი შემდეგ უკვე წავედით სიღრმეებში და ამოვქეკეთ ხო და აი მაშინ თუ გახსოვთ ესეთი შეფასება ჰქონდა ხოლმე რომ აი როგორი სიმღერაა და რამდენჯერმე უნდა მოусმინო რა ანუ იყო სიმღერა რომელიც პირველი მოსმენით გიჭერდა ესეთი ბევრი ჰიტი არსებობდა და ბოუი იყო ისეთი ყოველთვის ჩვენთვის რომელიც რამდენჯერმე რომ მოусმედი მერე და მერე ხვდებოდი ყველა იმ სიღრმეს რაც ჩადებული იყო აი მის მუსიკაში და კიდევ ერთხელ სტილზეც რო ლაპარაკობთ ეხლა გუშინ კიდე რამდენიმე სიმღერას გადავხედე და პრაქტიკულად Fame რო აიღო აი თავიდან ბოლომდე Red Hot Chili Peppers-ის არანჟირება გაკეთებული რომელზეც Peppers-ებს პრაქტიკულად მთელი ნუ იქ Jimi Hendrix-იც ისმის რაღაცებიც ისმის მაგრამ აი ეს ფანკის ესეთი პირველი საწყისები გიტარით და იმით ნუ საოცრება არის რა ხო და აი ამას მოხერხება უნდა თუმცა თვითონ საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა ყველა არტისტს რაღაცა გავლენის ის აქვს მაგრამ თვითონ სურვილი იმისა რომ შენ მიაღწიო შენსას ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ ესეთი ფილმები აი ძალიან საინტერესოა როცა უნდა უყურებდნენ და რაც თავარია უნდა დაიჭირონ სწორედ ის რაც არის ამ ფილმის დედააზრი სხვათა შორის რეი მახსენდება ფილმი და ის სწორედ ამ სტილზე მინდა ვთქვა რომ აი იქაც ძალიან ბევრი რაღაც დავიჭირე ერთი რომ როდესაც პირველად შედის რეი ჩარლზის სტუდიაში პროდიუსერი უკაკუნებს მიკროფონს და ეუბნება რეი ახალი ნატკინკოული არავის ჭირდება და ნუ იქ სიჩუმეა უკვე და მიხვდება რომ სადღაც სხვაგან არის და სხვა რამე უნდა გააკეთოს აი სწორედ ამ გავლენებზე რომ გავაგრძელოთ საუბარი გიორგი შენთან აი აქ მაგალითად ერთი დისკი არის ეს იგი პოპის სულ პირველი ალბომი ეს არის ფაქტიურად მე რაც ახლა ხანს ჩამოვიტანა ეს დისკი აქვს ძალიან მაგარი დისკია რომ მოусმინო არის პანკ როკი არის უბრალოდ 10 წლით ადრე რა გაგორთ მაშინ იგი პოპს არავინ არ უსმენდა საერთოდ ეს გავლენები მე არ მგონია რომ რამე ცუდი იყოს ამაში არის პლაგიატი და არის გავლენა ყველა ვიღაცის გავლენის ქვეშ არის და ეს ერთგვარი რაღაცა ესეთი ჯაჭვია
ხომ სოფლიოში, მაგრამ აი მთავარი რა არის, რომ როგორ შეიძლება გააკეთო ისე, რა შეიძლება ურჩიო მუსიკოს ისეთი, რომ არ შეეშინდეს ვიღაცასთან ურთიერთობის, მეგობრობის, ხო, რაღაც სულიერად მეგობრობის, ისე რომ თავის თავი არ დაკარგოს. თუ შეიძლება ჩავერთვები, რომ ეს თემა არ შევცვალოთ და მე დავუთო სიტყვას, აი სწორედ ბოუიზე რო ვახსენე, Rebel თუ გახსოვთ მისი სიმღერა, აქ Rolling Stones-ის და Jagger-ის გავლენა აშკარად არის, მაგრამ აი სწორედ არის გავლენა და არა და შემდეგ რა თქმა უნდა მიტოვებული ეს თემა. აი რომ გიორგი მინდა რომ დაასრულოს, რომ მე მომხრე ვარ ამ გავლენების და აი რას ფიქრობთ, არ ჯობია რომ გქონდეთ გავლენა მის კრეატიულობაში, გაბედულობაში, პირველ რიგში. საინტერესო გაგრძელებას ავიტიბოს და არა რაღაცა ერთი ადგილის ნახვა. არავინ. ისაც რომ ვიღაცის გავლენა არ ქონს. ზოგი შეიძლება ამას ძალიან მალავს, ზოგი ამ პირდაპირ ამბობს, მაგრამ არ არსებობს. ერთი ტომ ვეიტსი მეგონა ყველაზე ორიგი, მაგრამ იქ გამოჩნდა ხალხი. მე აღმოჩნდა რომ თლათ ეგ ზეპელინის პირველი ალბომები თითქმის ყველა ანუ კავერებს კიდე სტილისტურადაც ძალიან გადამულია ყველა მუსიკოსი თითქმის ერთმანეთს. ხომ არა ეგ. არა, ცუდი საერთოდ არ არის. მე არ ვთვლი რომ ეგ ცუდია. თვითონ აგერ ბოუისაც მე უკვე ფაქტობრივად ნირვანას კავერი რომელიც ბოუის სიმღერაზე გარდა იმისა, რომ კავერები და უდიდესი ავტორიტეტი აქვს დღემდე მუსიკოსებშივე. ბოუის სხვა მუსიკოსებში, რაც ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი კონკურენციაა, როგორც წესი ერთმანეთი არ უყვართ მუსიკოსებს და როგორც აქ ისე იქ და აი ბოუი არის ერთ-ერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი იშვიათთაგანი, ვიზეც ყველა თანხდება, რომ ეს კაცი იყო სხვა. მე ერთი გავშევამჩნიე, რომ საქართველოს არის, კავერები ძალიან უყვართ ქუჩაში, ტელევიზიაში თქვენთან. აი ბოუის ვინმე სიმღერას არ მინახია, ძალიან რთულია ის არის. ჩვენ ერთი-ორჯერ რაღაც ისე მქონდა ქართულ მუსიკოსებთან შევეჭიდეთ და Heroes That Face Oddity მიმღერია და ხო, მაგრამ ისეთი დასაკეთებელია ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუმრობისთვის სამწუხაროდ კახა მართალი იყო დრო მართლა ძალიან ცოტა ესეთი მასშტაბის ადამიანზე და ხელოვანზე სასაუბროთ, მაგრამ მე მგონი რაღაც მინიმალური მაინც შევძელით თუ ჩავთვლით იმას, რომ ფილმიც ვნახეთ. მე დავამშვიდობები ჩემს ტელემაყურებელს, მომავალ შაბათამდე, მადლობა რომ გვეყურებდით.